საღამოში დაბისა სანამ წარმოადგენს რომ დღევანდელ სტუმარს რომელსაც მე მგონი ყველა ძალიან კარგად იცნობ და არ ჭირდება არანაირი წარდგენა მოკლედ გეტყვით რომ აი დღეს და ახლა ფრონტლაინი ინტერვიუების სერიას იწყებს სახელწოდებით რეფლექსიები. 10 სტუმარი გვეყოლება სტუმრად და ამ ადამიანებს ეკნებათ განსაკუთრებული სპეციფიკური განსაკუთრებული ცოდნა რაიმე სფეროსი და იმედი გვაქვს რომ რაღაცნაირად მათი ინსპირაციული საუბარი დაგვანახებს საკუთარი თავის ანარეკლს. ეს ადამიანები იკვლევენ გარემოს ცვლიან გარემოს და ქმნიან გარემოს ჩვენს გარშემო და აქვთ უნარი დაინახონ დეტალები, მნიშვნელოვანი დეტალები, რომლებიც ჩვენთვის შეუმჩნეველია და ამავე დროს დაინახონ ტენდენციებიც. თავიდან ჩავიფიქრეთ, რომ ეს იქნებოდა არც ისე ძველი ინტერვიუები და ამ ჩანაწერს განვათავსებდით ჩვენს საიტზე. მაგრამ მე ვიფიქრეთ, რომ ღია გაგვეხადა ეს ჩანაწერი აუდიტორიისთვისაც და მიგვეცა საშუალება სტუმრებისთვის დაესვათ თავისი შეკითხვები. რეფლექსიისათვის, ასე ვთქვა, სტუმრებისთვისაც მიგვეცა შანსი, მაგრამ დღეს ისეთი აუდიტორია ყავს, მე მგონი, რომ შევცვალოთ შეიძლება ჩვენი გეგმები. აკეთო, დღეს თქვენ აი ამ ექსპერიმენტის მონაწილეები ხართ. რეფლექსებს ვიწყებთ განსაკუთრებულ სტუმართან საუბრით. მაიამი ქაშავიძე ჯიპას პროფესორია. მას სამხრეთ კაროლინას უნივერსიტეტში მას კომუნიკაციის დოქტორის წოდება აქვს მინიჭებული. მაია არის ჯიპას ჟურნალისტიკის სკოლის ერთ-ერთი დამაარსებელი, ყოფილი დეკანი და რომ არსებობს ფრონტლაინი, რომ არსებობს ეს კლუბი, მისი დიდი დამსახურებაცაა. საღამოშიდობისა მაია. დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდი სტუმრობაზე. განსაკუთრებით საინტერესოა ის პერსპექტივა, როგორც ხედავ შენ მედიას, იმიტომაც რომ სამი წელი ქონდა საშუალება ამ გარემოსთვის გარედან გედევნებინა თვალი და ვაფასებთ იმასაც, რომ ამერიკიდან დაბრუნების შემდეგ ჩვენი პირველი სტუმარი ხარ და მინდოდა დაგვეწყო იმ კვლევით, რომელიც გააკეთე ამერიკაში, თუმცა დღეს ორი, ისე ვთქვათ, ცხელი ამბავი იყო. ერთ-ერთი მათგანი ეხებოდა მაესტროდან ჟურნალისტების წასვლას. მართალია ჯერ კიდევ ბევრი რამე არის დაუზუსტებელი, მაგრამ გაქვს თუ არა საკმარისი ინფორმაცია იმისათვის, რომ რაღაც შეფასება მისცე იმას, რასაც ხედავთ გარედა. გამარჯობათ, დიდი მადლობა, რომ დამპატიჟეთ და ეს ჩემთვის, როგორც თინა აღნიშნა, განსაკუთრებული კლუბია, განსაკუთრებული პროექტია და ძალიან მიხარია, რომ მონაწილეობ და ძალიან კარგია, რომ კლუბმა დაიწყო რაღაც აი ეს ახალი მიმართულება, რომელიც არის შეხვედრები საინტერესო სტუმრებთან, რომ საინტერესო სტუმრები ბევრია მათ შორის დარბაზში და შეგვიძლია დღეს ესე თავებელთ მათთან ინტერვიუები და მარტივად შევისება მთელი ეს სერია. მე მომწონს ეს და საერთოდ იდეა ამ ისეთი ინტერვიუს, რომელში რომელსაც სხვა ადამიანები ესწრებიან და თვითონ ჩართვის საშუალება აქვთ, ეს მგონი რაღაც ამ საინტერესოა რაც შეეხება. მოკლედ დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის თქვენს და ყველასის და ამ სერიის დაწყებისთვის. რაც შეეხება მაესტროს ამბავს, ახლა მე ახლა გავიგეთ, არაფერი რა თქმა უნდა არ ვიცი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი დემოკრატია ძალიან ტიფია და პრესის თავისუფლებაც ტიფია, ამიტომ ნებისმიერ წამოსვლას, ესე იგი გუნდურ წამოსვლას ტელევიზიიდან ჩვენ ძალიან რთულად აღვიქვამთ. განსაკუთრებით ეს არავითარი მიზეზი არ სახელდება, ისიც კი არის, რამდენი წამოვიდა და როდესაც ეს ადამიანები არიან პრინციპში ამ ტელევიზიის სახე და ძალიან გაბედული ჟურნალისტები, ეს დამაფიქრებელია და პირველი რეაქცია ყოველთვის შეიძლება დამატებით ინფორმაცია გიჩნდება, რომ რაღაც გაიგო და ეჭვის თვალით უყურებთ ამ სიტუაციას. ამიტომ მე რა თქმა უნდა არ გამეხარდა და ძალიან იმედი მაქვს, რომ მიმოგვაყოლება აქ. შემდეგ მაგალითად გვეტყვის რა ხდება მის ტელევიზიაში. არის თუ არა ეს რაღაცნაირად ლოგიკური გაგრძელება იმ პროცესებს, რაც მიდის საერთოდ მედიაში და ტელევიზიაში? გაგონებს თუ არა ეს შემთხვევა იმას, რაც აქამდე ყოფილა და საერთოდ რა დასკვნების გაკეთება შეიძლება, თუ შეიძლება რამე დასკვნების გაკეთება,
მითუმეტეს რომ დღეს სწორედ მედიის კვლევა არის ჩვენი თავი საუბრის თემა. აი, ძა მე რაღაცნაირად ისეთი ბედი მქონდა, ისეთი პროფესიული ბედი მქონდა, რომ 94 წლიდან, აი ზუსტად გარედან, ძალიან კარგი სიტყვა, ვადევნებ პროცესებს მედიაში, თვალს ვადევნებ პროცესებს მედიაში და ამის საერთოდ არ მჭირდებოდა ამერიკაში წასვლა, რომ ამერიკის საელჩოში მუშაობდი და ჩვენი სწორედ ერთ-ერთი საქმიანობა ის იყო, რომ გვედევნები და ტენდენციები დაგვენახა და ამიტომ ამას ძალიან დიდი ხანი ვაკეთებ და ესე იგი ასაკიც მიწყობს რა თქმა უნდა ამაში ხელს და აქედან გამომდინარე შევიდა გავიხსენო რომ როდესაც მოდის ახალი მთავრობა პირველი წელი და პირველი ორი წელი არის ძალიან რთული და ახალი მთავრობა რატომაც თავის ესე იგი ყოველთვის თავის ამოცანას ხედავს იმაში რომ დაასუსტოს პრესა, არ ვიცი ამაზე ალბათ კიდევ ვიმსჯელებთ რატომ და მე ვფიქრობ რომ აი სწორედ ესეთი გამოძახილია ესეთი ტენდენციები ყველას გვახსოვს წინამთავრობაში, იმის წინამთავრობაში ხო გვახსოვს და ამიტომ რაღაცნაირად აი ესე იგი მე ევოლუციურად უყურებ ამას ყველაფერს მე ვფიქრობ რომ დაკმა მაინც სუსტდება და მომზადებული ჟურნალისტები არ მომზადებულები ხდებიან ესეთი ტიპის ზეწოლას. ჯერ კიდევ მაშინ უნდა გვექნო რომ რაღაც არ იყო კარგი, როდესაც ბიზნესმენი შუბა განცხადა რომ მაესტრო მისი საყვარელი ტელევიზია, რომელიც მისი ტელევიზია. ეს იყო შეიძლება ითქვას პირველი ნიშანი რომ იცი რა, მე ფიქრობ რომ ბიზნესმენი ბიანიშვილი არის ძალიან გულწრფელი. მას მოწონდა მაესტრო როგორ მუშაობდა, რა ვიცი, ბოლო წლების განმავლობაში, მანამ სანამ ესე იგი კარგადაა მოვიდა მაესტრო. კონტროლმა მაესტრო ძალიან კრიტიკული, მაგრამ ეს კრიტიკა მაშინ ახალახებოდა სულ სხვა მთავრობას. და მას ეს ძალიან მოსწონდა, რა თქმა უნდა, და მე ესე იგი გამომდინარე იქიდან რომ არ ვიცი რამდენად ესე იგი სრულია მისი წარმოდგენა ჟურნალისტიკის როლზე და საერთოდ რა იცის იმის შესახებ, როგორი უნდა იყოს კარგი ჟურნალისტიკა, მას თქონდა ალბათ ისეთივე მოლოდინი, რომ ამჯერად უკვე მაესტრო იქნება ძალიან მოწადინებული, რომ დაეხმაროს ახალმთავრობას, იყოს პოზიტიური და ასე შემდეგ შეზამავზე მისთვის შეგება. ეხლა ეს არის ეგრეთ წოდებული soul searching, ანუ ჩვენ ვცდილობთ ამოვიკითხოთ, როგორი რეაქცია გამადანიას, მაგრამ ეს მოლოდინი არსებობდა. განსაკუთრებით გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც რუსთავი ორი ჩაერთო პროცესებში, ნარდების ეროვნის წინ შემდეგ რაღაც ერთი პერიოდი გახსოვთ მათ 1000 სახელი მოუგონეს თაფლობის თვე, ესე იგი თავრობასთან თუ ასე შემდეგ ყველაფერი და მაგრამ რაღაცა პერიოდი იყო, როდესაც პრესა ცდილობდა თავი აერიდებინა კრიტიკისთვის. მე როგორ რამდენად შეიცვალა ეს კრიტიკული ტონი რუსთავზე, ამაზე შეიძლება კიდე სხვა ინტერვიუში ვიმსჯელებ, მაგრამ მოლოდინი იმისა, რომ მაესტრო დათდება და დათკვება შეიძლება იყო და აქედან გამომდინარე საყვარელი ტელევიზია შეიძლება მეორე გახდა არა საყვარელი ტელევიზია. რა ვიცი, აი ეს ხდები და მე ფიქრობ, ამას უნდა ველაპარაკოთ ადამიანს, რომ ვიცი. უკვე ცენ გახდა ამ სიტუაციაში. აუცილებლად როგორც ადამიანს რომელმაც იცი და შენი სფერო არის ჟურნალისტური განათლება, მინდა კითხო, გჯერა თუ არა იდეის, რომ მაგალითად საზოგადოებრივ მოძრაობას მოქალაქეს, რომელიც დამფუძნებელიც არის ბიზნესმენი, შეუძლია მართლაც რაიმე სასარგებლო მისცეს მედიას პროფესიონალიზმის განვითარების ამაღლების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბევრი იდეა მომისმენია, მხარდამჭე, ისეთი რომელსაც მოსწონს და შეხედავს შანს განვითარების და ისეთიც რომელიც ამ იდეაში კაც ხედავს. იგი მე ფიქრობ შეუძლია, მაგრამ ძალიან პრობლემურია, იმიტომ რომ მე როგორც გითხარით, თავრობას და სახელმწიფო მოხელეებს ყოველთვის კარგად არესმით ჟურნალისტური ღირებულებების, ჩვენ ხალხში ამ თემაზე ვილაპარაკებ, ნინოს ვაპარაკებს ისე და არესმით, როდესაც ყოფილი პრემიერ-მინისტრი აცხადებს ტრენინგებს და ეპატიჟება მასზე წამყვან ჟურნალისტებს, რომ ჟურნალისტებმა შეიძლება თავი აქედან ამისგან შეიკავონ, როგორც არ უნდა უნდოდეთ, თქვა შესანიშნავი ტრენინგით, რომ მოაწოს და ჩამოდა. ძალიან ძნელია, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი და საერთოდ სახელმწიფო მოხელეს თან ჟურნალისტი მივიდეს ტრენინგზე და რაღმისგან მიიღოს, მე კარგად მახსოვს, ჩემთვის პრინციპში შოკი იყო, როდესაც მივმართეთ ცნობილ ჟურნალისტებს, მიიღოთ მონაწილეობა ჩვენ ტრენინგებში სკოლაში და მათ თქვეს, რომ კი ბატონო, ოღონ ამის ფული არ უნდა გადაიხადოს ამერიკის მთავრობა. იმიტომ რომ მას არ უნდა ჩამოსვლა საქართველოს და მუშაობა, განსაკუთრებით რა პროდუქტი შეექმნებოდა სტუდენტური ნიუსის სახით, რომელსაც მე ქვევით ასოთ მიაწერდნენ, რომ აი ეს კი აი ამ პროექტის დაფინანსებელი არის ამერიკის მთავრობა, იმიტომ რომ აი ეს არის ერთ-ერთი ღირებულება, მაქსიმალური დისტანცირება
სახელმწიფო სექტორისგან ჟურნალისტებისთვის და მე ვფიქრობ რომ აი ეს ღირებულებები და პრინციპი ახალ ბიუროკრატიას ყოველთვის ემართება ეს რომ აი არ იცის ზუსტად თქვათ ჟურნალისტიკის მედიის თავისუფალი მედიის როლი დემოკრატიულ საზოგადოებაში და როგორც ადამიანი რომელიც ამას უყურებს წლების განმავლობაში ეს ჩემთვის ახალი არაფერია და მე ვფიქრობ ძალიან იმედიმაქ რომ რაღაც პერიოდის შემდეგ ეს შეიძლება და ასე თქვათ ეს ბალანსი აი ესე დავარდნი ჩავარდნილი ახლა დადგება და ისევ ჟურნალისტიკა თავის ხარჯზეათ იქნება და სახელმწიფო შეიძლება თავისი ესე იგი პოზიცია და რა ვიცი. აი ამ კვლევას რომელიც თქვენ გააკეთეთ ამერიკაში ქვია სოციალური მოძრაობა მედია და დემოკრატიზაცია საქართველოში 2010-2012 წლები ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია. ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა საზოგადოებაში. ისეთი რომელმაც მიიყვანა ქვეყანა იქამდე რომ პირველად შეიცვალა არჩევნების გზით ხელისუფლება. ეს ნიშნავს ერთი შეხედვით რომ საზოგადოება და მედიაც ბუნებრივია რაღაც განვითარების ახალ ეტაპზე გადავიდნენ. აჩვენებს თუ არა ამას თქვენი კვლევაც? ჩანს თუ არა ეს თქვენს კვლევაში? თუნდაც აი თქვა რაოდენობრივი ნაწილი ამ კვლევის ამბობს რომ 600-ზე მეტი, 600-ამდე 600-ზე მეტი ახალი ამბავი გაანალიზებს სულ სხვადასხვა მედიიდან. საერთოდ კვლევაზე საუბარია ძალიან ძნელი და ნუ ამ ჩემს დისერტაციაში რამოდენიმე მიმართულება იყო, მაგრამ ეს დისერტაცია ჩემთვის ძალიან ახლობელი. იქ მითხეს დისერტაციას და გააკეთე ისეთ თემებზე, რომლის შესახებ 4 წლის განმავლობაში კითხვა არ მოგბესდება და ეს თემები ჩემთვის იყო თავისუფალ მედია, ჩემთვის ეს თემა იყო ასევე პოლიტიკური პროცესები, ძალიან მაინტერესებს. თქვენ პოლიტიკური არა იმ გაგები თქვა ვინ მოვიდა მთავრობაში და ვინ გაიმარჯვა არჩევნებში, არამედ საერთოდ როგორ ვითარდება პოლიტიკურად საზოგადოება. ეს ძალიან მაინტერესებდა და საინფორმაციო საშუალებების მედიის როლი აი ამ საზოგადოების განვითარებაში. ეს იყო ჩემი ერთ-ერთი ინტერესი და როგორც ვითხარით ამას უკვე დიხანია ვუყურებ და წარმოვიდგინე რომ ის პროცესები რომელიც მედიაში ხდება, მედიაში არის აქტიური ადამიანები რომელიც ყოველთვის ცდილობენ რომ გარემო შეცვალონ მედიაშიც და მის გარეთ. და როდესაც შეხედავ ამას რამოდენიმე კვლევის საფუძველზე მოყოლებული თქვა ისევ დამოუკიდებლობის პირველ დღეებიდან როგორც თქვა მოვიდნენ აქტივისტები პრესაში და დაარსეს ახალი გაზეთები რამოდენიმე მათგანი აკაც გესწრება და მოკლედ აი ეს ამ პროცესების ევოლუცია დრო შეხედავ და დაინახავ რომ პრინციპში რაღაცას ჩანასახი სოციალური მოძრაობის არსებობს. ან მოძრაობის რო აი ესე მოძრაობა რა არის? ეს არის კოლექტიური ქმედება. ოღონდაც მაშინ როცა კოლექტიური ქმედება იღებს ორგანიზებულ სახეს, მაგალითად ჩდება ორგანო, რომელიც ან ორგანიზაცია, რომელიც აი ამ მოძრაობის მართვას ახორციელებს. ადრე ეს არის შევიკრიბებით რაღაცა მოხდა რუსთავში, შევიკრიბეთ, გამოვედით ქუჩაში, დავბრუნდით უკან. მე კიდე რაღაც მოხდა და გავარდით იმედში, დავბრუნდით უკან და ეს ყველაფერი გაჩერდა. რაღაც ეტაპზე ამან აი სწორედ ეს იყო 2010-12 წლები მიიღო ბევრად უფრო მდგრადი და ბევრად უფრო ინტენსიური ხასიათი, რამაც მომცა საშუალება, რომ მიმეყენებინა ამ პროცესებისთვის სოციალური მოძრაობებისთვის მოძრაობებთან დაკავშირებული თეორიები. ანუ აი თეორია რა არის? მოდელია, რომელსაც მიუყენებ სიტუაციას და სწორედ აი მიუყენა სიტუაცია და დავინახე, რომ მართლაც ორგანიზაციებს შეეკრებინა და დაარსეს კოალიცია. ეს იყო კოალიცია მედიის ადვოკატებისთვის, რომელსაც უზარმაზარი როლი ჰქონდა ამ პროცესში, იმიტომ რომ შესაძაც ორგანიზაციები და სხვადასხვა აქტივისტები იწყებენ კოორდინაციას და ერთიანი ძალებით მოქმედებას, ერთიან შეთანხმებას მიზნებზე და ერთიან. ამ მაშინ უკვე ბევრად უფრო ეფექტურია ეს პროცესი და ძალიან დიდი შანსია, რომ მიზანი მართლაც მიიღწევა, რაც რეალურად მოხდა კიდევ. საერთოდ ეს იყო ერთი მიმართულება, რაც მაინტერესებს, აი მედიის ესე იგი აქტივიზმის დანახვა რაღაც ესე იგი ევოლუციურ ჭრილში. მეორე რა მაინტერესებდა, მედია როგორ რეაგირებდა ამაზე, საინფორმაციო მედია და საერთოდ მედია როგორ რეაგირებს მედიაში მიმდინარე რეფორმებზე, პროცესებზე, რა წერენ ამაზე. ეს ჯგუფი მედიის მეორე. რა ხო, ერთი ჯგუფი მედიის მეორე, თუ ჩავთვლით რომ ეს ჯგუფი იყო, პრინციპში აი აქტივისტი ჟურნალისტები, მოდი ჩავთვლით რომ ეს ხო ჯგუფი, ეს ხო ადამიანები, რომლებიც ჟურნალისტებიც იყვნენ, აგრძელებდნენ მუშაობას, აგრძელებდნენ წერას და ამავდროულად იყვნენ ჩართული აი ამ რეფორმის პროცესებში. და ნუ გახსოვთ ალბათ, მაშინ იყო მაუწყებლობის სექტორში მოწოდებული რეფორმები, მასკერი იყო, მფლობელობის გამჭვირვალობა, ეს ორი ძირითადი თემაა, რომელსაც ჩვენ შევხედეთ.
აღმოჩნდა რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ გონია რომ მედიაში დაპირისპირება და სხვადასხვა ჯგუფები ერთმანეთზე ჭორაობენ რაღაც ცდილობენ რომ შეიძლება ესე იგი რაღაცა კვანტი გამოკრან როგორც ძებია ჩემი ეთყო და საბოლოო ჯამში როდესაც საქმე მიდგება ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ანუ იმაზე მიცეთ თუ არა საშუალება თბილისის მედიას გავრცელდეს რეგიონებში მიცეთ თუ არა ადამიანებს საშუალება მთელი საქართველოს მასშტაბით უყუროთ იმ ტელევიზიას რომელიც მათ უნდა ვიცოდეთ თუ არა მეტი მაუწყებლებში ფლობელების შესახებ როდესაც აი ფუნდამენტურ საკითხებზე ანუ ხო მოგეხსენებათ მაუწყებელი ბევრად განაპირობებს განსაკუთრებით საქართველოში, მსოფლიოში და საქართველოშიც განაპირობებს ნაკლებად სარედაქციო პროცესს, აგარჯობა პირები ერება ხოლმე, ბევრი ეს შემთხვევა, ხოლო უცხოეთში პრინციპში თუ ეს არ არის ძალიან ძი თუ ეს ის არის კერძო მეპატრონე, მაშინ მაგა პრინციპში გავლენა აქვს იმაზე როგორ მიშლის. აი როდესაც ისეთ ძალიან მნიშვნელოვან თემებს ეხება, მაშინ პრინციპში მედია, ჟურნალისტები, სხვადასხვა მიმართულების, სხვადასხვა პოზიციების დგებიან ერთად. ზოგი ამას აკეთებს ღიად, ზოგი ამას აკეთებს უფრო შეკარვით. მაგრამ გაშუქება იყოს სტაბილურად სამართლიან და დადებითი, რაცა ძალიან მნიშვნელოვანია. ან მოხდა მარგინალიზაცია, თუ ისე და ისე სოციალური მოძრაობების თეორია ამტკიცებს, რომ მედია ყველა შემთხვევაში დაპირისპირებულია სოციალურ მოძრაობებს მასთან, იმიტომ რომ სოციალური მოძრაობის უნდა რაღაცა შეცვალოს ქვეყანაში, მედია უკვე არის ერთ-ერთი ელიტა ამ ქვეყანაში, ფლობელებიც, ჟურნალისტებიც ისინი არიან პრინციპში ძალიან მაღალ, სოციალურ მაღალ საფეხურზე მდგომი ადამიანები და მათ შეიძლება არ უნდოდეთ ეს ცვლილებები და არა რაღაცა რეზისტენტულობა არსებობს ესე ჰერმან ჩომსკი გიტლინის თეორები რომელიც ამტკიცებს რომ მედია არის სოციალური მოძრაობის და აქტივიზმის მტერი და ეს სხვადასხვა მეწარმინე დღემდე პრინციპში ეს წარმოდგენა არსებობს ესეთი რამ საქართველოში არ მომხდარა მედიას არ ათასნაირი მარგინალიზაციის საშუალება მაგალითად შეიძლება თქვა რომ აქტივისტები მოქმედებდნენ რუსეთის დავალებით. Ну, იყო მაგალითად ერთი კვლევა, რომელშიც ამბობდნენ, რომ ის ყველაფერი ხდებოდა ჰონგ-კონგში, ან ჩინეთის დავალება იყო, ან ტაივანის და ასე შემდეგ. რომ აქტივისტებს ამოძრავებთ, აბსოლუტურად სხვა მიზეზებით მათ არადარდებთ მედია, მათ უნდათ რომ აი ამ ფორმით შეუდიონ. ძალიან ბევრი მარგინალიზაციის ესე იგი ღერში არსებობს და აპრობირებული პირდაპირ არის ესეთი შკალა, რომელსაც ამ შკალით მიუდგები, თქვა, საინფორმაციო საშუალება და უყურებ. აბა თქო ეს ერთი ძალიან მომწონს რაღაც სხვა შემთხვევის დანახე, მაგრამ ამბობენ რომ ხალხი წინააღმდეგია ამ მოძრაობის, რომ ხალხს აი რაღაცა ზოგადცნება, ხალხს ეს ყველაფერი არ მოწონს, რომ ამ დამოწონს ქუჩაში გამოსული ადამიანები და აუცილებლად ჩაწერენ ახლო მდგომ მეზობელ ადამიანს, რომელიც იწვის რომ ან გაგვაგიჟა ამ ეს დემონსტრაციამ ქუჩა და ანაგვიარეს არავი და მოკლედ აი კონკრეტულად მითითებული რომ ყველა მათგანი ძალიან გეცნობა ძველი გამოცდა. აი ესეთი რამ არ მომხდარა აი ამ კონკრეტული მოძრაობის და აქტივიზმის მიმართ და მე ამას ვაბრალებ იმას რომ უბრალოდ ჟურნალისტიკაში და მედიაში არსებობს რაღაცა ტიპის ერთიანობა ფუნდამენტური ღირებულებების გარშემო. აი ერთ-ერთი ინსპირაციული რამ შეიძლება იყოს ჟურნალისტებისთვის, თუმცა ეს მნიშვნელოვანი დღეს, როდესაც ასე ვთქვათ, მაესტროს ჰეის საქმეს განვიხილავთ, მარგინალიზაციის მეთოდებზე ისაუბრე. პოლიტიკური მოტივები შენი აქტივიზმის უკან არის ალბათ ერთ-ერთი მეთოდი მარგინალიზაციის ამ კვლევაში ჩანს რომ ის მედია, რომელიც სოლიდარულია, როდესაც საქმეს ეთყვის თავისუფლების ხარისხის გაზრდას ეხება, მაინც გამოთქვამს გარკვეულ ეჭვებს, არ ეწევა მარგინალიზაციას, მაგრამ გამოთქვამს გარკვეულ ეჭვებს, რომ სხვა ჯგუფი მედიის არის პოლიტიკურად მოტივირებული და ბუნებრივია აქ ჩნდება რუსთავიორის გახსენება რუსთავიორის დრამატული ისტორია, როდესაც ჟურნალისტები ღიად ამბობდნენ საჯაროთ აცხადებდნენ, რომ ეს არ იყო პოლიტიკური პოზიცია, ვარდების რევოლუციაში თანამონაწილეობა, არამედ იყო სამოქალაქო პოზიცია მათი. თუმცა რაც მოხდა პირველი, ეს იყო, რომ თუ დაიწყო ხელისუფლება, თუ ასე ვიტყვით, რაიმეზე არტახების გადაჭერა, პირველი რუსთავი ორი იყო. ასე რომ არის თუ არა იგივე საფრთხეები და საშიშროებები ამ შემთხვევაში? შეიძლება თუ არა, გამოჩნდა თუ არა კვლევაში, რომ არ იდგა, ან არ დგას, თქვა, ესეთი აქტივიზმის უკან პოლიტიკური მოტივები? ან არის თუ არა საერთოდ საშუალება, რომ ეს გამიჩნდეს, ან გამჭვირვალე გახდეს?
საერთოდ აქტივიზმი ძალიან შემოსულია. თუ გავიხსენებთ როგორია კლასიკური წარმოდგენა ჟურნალისტიკა, ჟურნალისტიკა და აქტივიზმი პრინციპში შეუთავსებელია და დაუშვებელი. ეს ხდება. ამიტომ ინტერვიუებში ყოველთვის აქტივისტი ჟურნალისტები, რომელიც ძალიან ცნობილი ჟურნალისტები არიან, ამობდნენ, რომ იცით რა, ჩვენ აი ეს იყო ჩვენი სამოქალაქო პოზიცია, რომელსაც ჩვენ ვიცავთ მაგალითად ქუჩაში გამოსვლით და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არანაირად არ ეხებოდა ჩვენ საინფორმაციო გაშუქებას, მაგრამ ნიუსის გაშუქებას. კი, მე ვამბობდი რაღაცებს, მაგალითად წერდი მოსაზრებას, არ მიმყავდა გადაცემა და ბაცხადებდი ჩემ პოზიციას ღიად, მაგრამ ეს არანაირად არ არავითარ შემთხვევაში არ გახდენდი საწინააღმდეგო აზრის მიჩქმავას ასე ასე. ჟურნალისტები ძალიან კარგად იციან, რომ ჟურნალისტიკასა და აქტივიზმს შორის რაღაცნაირად რაღაცნაირად ძალიან დიდი შეუთავსება არსებობს, მაგრამ ეს შეუთავსება მე ნაკლებად ვერასაც უყურებ. იშლება, იმიტომ რომ ისევ და ისევ როდესაც ესე იგი ჯერ სამოვიდა მაშინაც სამოქალაქო ჟურნალისტიკა აგორდა ერთი პერიოდი მაშინ ზუსტად შეერთებულ შტატებში დაახლოებით ეს იყო ძალიან ადრე ეს იყო 2002 წელი იყო იცით ძველი დროიდან მოდის როცა პირველად დაიწყეს ჟურნალისტიკა მაგრამ არა ჩვენ არ გვინდა მარტო გაშუქება ჩვენ გვინდა რომ ამ პროცესებზე გავლენა მოვახდინოთ პირდაპირ დავიდეთ დავეხმაროთ მივწერთ შემდეგ მე ამან არ დაემკვიდა მოგეთ აქტივიზმი ჟურნალისტიკაში ჩნდება. თავი არის ის, რომ აი ეს უნდობლობა, რომელიც თქვენ დაინახეთ, მართლაც რუსთავი ორს ქონდა უნდობლობა მაესტრო ჟურნალისტების მიმართ, რომელიც ძალიან აქტიურები იყვნენ. 24 საათს ქონდა მაგალითად უნდობლობა რეზონანსის ან ალია ჟურნალისტების მიმართ და ამბობდნენ, რომ ეს არ არის სწორი. ეს არ დაეთქო გაშუქებას, ანუ ეს არ გადმოვიდა, ეს არის აზრები, რომელიც მათ გაგვეზიარეს. მაგრამ მათ არ უცდიათ მარგინალიზაცია, ანუ თქმა რომ არ დაუჯეროთ არ ამ ადამიანებს, მაგრამ შეუძლებელია ქვეყანაში, რომელიც ესე იგი ერთ-ერთი კვლევა ნახეთ 2013 წლის კვლევა საზოგადოებრივი აზრი, რომელიც ამბობენ დაახლოებით 10%-მდე ადამიანი ამბობს, რომ პრესის და ჟურნალისტიკის თავისუფლება საქართველოში ეს არის საქართველოს წინაშე მდგარი მნიშვნელობით ნომერ პირველი ამოცანა. გახსოვთ ალბათ რა ამოცანების წინაშე დგას საქართველო, რომელსაც ტერიტორიები დაკარგული, რომელსაც 10% ამბობს, რომ პრესის თავისუფლება არის ყველაზე მთავარი. აი ეს ამას ეს არ ვიცი, ჩემთვის ეს იყო პრინციპში არ ვიცი ბომბის აფეთქებას გარდა, იმიტომ მართლა 10% რეალურად არსებობს ადამიანები, რომლებმაც 2013 წელს თქვეს, რომ ეს მართლა ყოველ. აი ესეთ ქვეყანაში შენ ვერ არ იცით რა, იმიტომ მარგინალიზაცია ჟურნალისტების იქნებოდა ავტომატურად მათი მოთხოვნების მარგინალიზაცია. მოდით არ გვინდა კონტენტის გავრცელება რეგიონულ მასშტაბით, იმიტომ რომ ესენი ამას კეთილი მოტივებით კი არაკეთებენ რაღაცნაირი და შიში და თქო პოლიტიკური მიზნები და ასე, იმიტომ დარტყმა ჟურნალისტ აქტივისტებზე შეუძლებელი იყო მათი ძირითადი საკითხების ზე დარტყმის გარშე, რაც შეუძლებელი იყო, იმიტომ ეს პრინციპში ძალიან აღიარებული ღირებულებებია საქართველოს პრესის გავრცელებით და გამოხატვის თავის. მაია, ნებისმიერი ტიპის ადვოკატირება ალბათ არის ნაწილი პროპაგანდის და შეიცავს თავის თავში პროპაგანდასაც. დღეს თითქოს ჟურნალისტიკა აქტივიზმის გარეშე რაღაცნაირი მკვდარი ნეიტრალური ჟურნალისტიკა, ასე ვთქვათ, უსიცოცხლო ჟურნალისტიკა, თითქოს რაღაცნაირი უმარილო ჟურნალისტიკა. ეთანხმებით თუ არა ამ იდეას? არა, ამბეთანხმებით. მე პრინციპში ჩემთვის არ ჟურნალისტებს მონაწილეობა აქტივიზმში ჩემთვის მისაღებია, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც მაგალითად ხდება ძალადობა ადამიანების ან ქალების გარშემო წინააღმდეგ და შენ იმიტომ რომ მე არ გავალ მე არ მიღე მონაწილეობა, აი ესეთი მომენტი რომ მე არც კი გავალდა, არც კი გამოაცხადე პროცესი, იმიტომ რომ მე ჟურნალისტი ვარ, აი ეს კი ეს არის ზუსტად როგორც ყოველთვის ესე იგი ჰარდკორ ჟურნალისტები იქცევიან, მაგრამ ეს უკვე რაღაცნაირად აი ამ ეპოქაში და იგი ბევრი კვლევა ადასტურებს, რომ პრინციპში ჟურნალისტები უკვე აქ და ამაზე უარს ამბობენ და პრინციპში აცხადებენ კიდევაც თავის პოზიციას განსაკუთრებით თავიანთ ბლოგებში, თავიანთ ესე იგი სოციალურ ქსელებში ისინი რაღაც პოზიციას აფიქსირებენ, მიუხედავად იმისა, რომ ეს კლასიკურ გაგებას ჟურნალისტური ესე ჟურნალისტური ნეიტრალიტეტის ეწინააღმდეგება. მე არ მგონია, რომ ეს უმარილო ჟურნალისტი. მე დავესესხები ერთ ადამიანს, რომელსაც ინტერვიუში თქვა,
დიდი, ესე იგი, ვეტერანი ჟურნალისტები საქართველოს ხო იცით 40 წლის არიან, მაგრამ მაინც ვეტერანი ჟურნალისტები ხოა. და მოდელ ერთი ვეტერანი, ესე იგი, ჩემზე ბევრად ახალგაზრდა ამბობს, რომ არაო, ციტო, ესე არ არის, ესე იგი, მე აქტივიზმი, ჟურნალისტის აქტივიზმი არის ფაქტების გაშუქება და მათი მოძიება და დანარჩენ ყველას შეუძლია თქვას ბლა ბლა ბლა. ეს არაჩვეულებრივად გადაითარგმნა ინგლისურში, ესე იგი, მიდის პირდაპირ ესე ციტატები ამ ინტერვიუებიდან. ყველა შეუძლია დაიწყოს ბლა ბლა ბლა, ხოლო ნამდვილ ჟურნალისტებს შეუძლიათ ამის დანახვა და ამის ჩვენება ფაქტებით. ანუ აქტივიზმის რეალურად ხელშეწყობა ფაქტების მოძიება. ჩემთვის აი ეს პოზიცია ბევრად უფრო გასაგებია, რაც უშუალოდ ისე კი ჟურნალისტის პროფესიას ეხება. ამ თემებს რაღაცნაირად პირდაპირ ეხება ის გამოწვევები, რომელიც დგას იმ სივრცის წინაშე, რომელსაც მივეკუთვნები. შეიძლება აღარა გვაქვს ეს განცდა, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვართ, მაგრამ აი სწორედ ამ ბოლო კონფერენციაზე მედიის განვითარების გლობალური ფორუმის მიერ მოწყობილი საუბარი იყო საბედნიეროდ ეს წრებოდი ამ კონფერენციას და ვისარგებლებ. საუბარი იყო იმაზე, რომ ვერაფერს უპირისპირებს ეს სივრცე პროპაგანდას. რომ პროპაგანდა გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე მიუკერძოებელი მედია, ჯობნის. და ამის საპირისპიროდ მუშაობს მხოლოდ პროპაგანდა. ესე ამართლაც თუ არა, არის თუ არა ეს რაღაცნაირი დილემა და თავსატეხი. არის შეიძლება ვანახოთ კიდევაც აუდიტორიას, მაგალითად პატრონ შესაძლოა გავაკეთებ ამ ვიდეოს და ასევე ეს საიტი, რომელიც შეიქმნა სწორედ ამის გამოძახილად, ასე ვთქვათ. მოგლე დავიწყებ იქიდან, ჩვენ კარგად ვიცით, რომ ევრაზიის ესე ტერიტორიაზე ცხოვრობთ, რომელიც აი პირდაპირ ესეთი კლასიფიკაცია არის, ევრაზიის რეგიონი და კონფერენციაზე რომელსაც გახდით და ამაზე ძალიან ბევრი თემა იყო დაანონსებული ამ ესე დღის წესრიგში, საბოლოო ჯამში დისკუსია გადავიდა მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდაზე, რომელმაც წალეკა ევრაზიის ფარგლები და ლაპარაკია რუსულ პროპაგანდაზე, რა თქმა უნდა. და რა ხდება? პროპაგანდა მუშაობს ისეთ პირობებში, როდესაც მონოპოლიზებულია ესე იგი საინფორმაციო არხები, როდესაც ადამიანს შეუძლია ადამიანს თავრობას გააკონტროლოს საინფორმაციო. ამიტომ საქართველოს და მოლდოვა ნაკლებად ვიყავით ამ თემაში ჩართული და სულ ტყუილად ამაზე ძალიან მალე მოგახსენებთ და ძირითადად ღელავდნენ შუაზიის რესპუბლიკები, ძალიან ღელავდნენ შუაზიის რესპუბლიკები, უკრაინა მოგახსენებთ, მოგახსენებთ. მოკლედ რა ხდება? პროპაგანდა, როდესაც ადამიანი, როდესაც მონოპოლია არსებობს საინფორმაციო ჟურნალებში, შენ არ აქვს ალტერნატიული ინფორმაციის მიღების საშუალება და პროპაგანდა ხდება ძალიან ეფექტური, ძალიან მარტივი სქემა. ეს მარტივი სქემა დაინახა დიდი ხანია ამას, ესე იგი ხედავს ერთ-ერთი ქვეყნის პრეზიდენტი, რომელიც ამას ძალიან ეფექტურად იყენებს და მან დაინახა, რომ პროპაგანდა ეფექტური არა მარტო რუსეთის ტერიტორიაზე, არამედ პროპაგანდა რეალურად ხდება რუსულენოვან მოსახლეობას, რომელიც სულიად მთელი ევრაზიის ფარგლებში არსებობს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად უკრაინის, რატომ უნდა კონდეს უკრაინას ამის პრობლემა, იმიტომ რომ მას მანდ ამ ქვეყანაში მეტნაკლებად თავისუფალია მედია და შეიძლება ალტერნატიული ინტერნეტის თავისუფალია და ასე შემდეგ. ამიტომ რომ თუ დაუმიზნებ ამ პროპაგანდას რეგიონებში, რომლებშიც მარტო რუსულენაზე ლაპარაკობენ, ძალიან ეფექტურია მისი მოქმედება, იმიტომ რომ ამ ეს ადამიანები უკრაინულ არხებს არ უყურებენ, მათ წინასწარი განწყობა აქვთ, რომ რუსული არხების მარტო ჯერად და შეიძლება მისად რუსეთის ხელისუფლებას, რომელზე პრინციპში დალაგებული აქვს ესე საინფორმაციო თემები და საკითხები თავის ტერიტორიაზე, უკვე შეიძლება რომ გააფართოვოს ეს ტერიტორია და გადაწყდეს რუსულენოვან მოსახლეობას სხვა ქვეყნებში. და ძალიან ეფექტურად განახორციელა აღმოსავლეთ უკრაინაში. აღმოსავლეთ უკრაინაში იმდენად დიდი პრობლემაა, რომ მართალია უკრაინის მთავრობა ცდილობს, რომ რაღაცა დაუპირისპიროს, ნახავთ ზუსტად საიტს, რომელსაც ქვია stop fake. მაგრამ ისიც უნდა არსებობს ტექნოლოგიური პრობლემები, არსებობს მაგალითად ასაკოვან მოსახლეობისთვის არავითარი აზრი არ აქვს რაღაცის მიწოდებას ინტერნეტით. ეს ყველამ კარგად ვიცით. აი ეს არის შესაძლებელია სწორედ სამიზნე ამ პროპაგანდის. რეალურად და საბოლოო ჯამში, როდესაც ერთ-ერთ უკრაინელ ჟურნალისტს ვკითხე, რომ აი რას უპირისპირებს ხო ამას, ციხარულით ამოაძვრინა ეს ვიდეო, რომელსაც ჩვენ თქვენ გაჩვენებთ, რომელიც ასევე
პროპაგანდისტული ეს ვიდეო გავიდა უგზავნიან ინტერნეტით აცელებენ და უგზავნიან იმ რეგიონის მოსახლეობას. თითქოს ორი სხვადასხვა მაგალითი ვნახეთ. ერთი პროპაგანდის საპირისპიროდ და ეს არის ინფორმირება, სადაც არის ასე თქვათ სწორედაც რომ ფაქტები. აჩვენ ეს ერთ მხარეს არის სურათები, რომელსაც რუსეთის ტელევიზია აცხადებს, რომ ხდება უკრაინაში. მეორე მხარეს არის ნაპოვნია ეს კადრები სხვადასხვა ადგილებში. მაგალითად ნაპოვნია გოგონა, რომელიც გოგონა დასტერის მამას, ეს არის კადრი მხატვრული ფილმიდან მაგალითად. შეიძლება იყოს მხატვრული ფილმიდან, შეიძლება იყოს რაღაცა ესე იგი კატასტროფული სხვა ქვეყნის ესე იგი სხვა ქვეყნის, შეიძლება ყოფილიყო სირიიდან ძალიან ბევრია გამოყენებული და ასე შემდეგ. და რომ დაუბრუნდეთ ამ დილემას, ასე ვთქვათ, ჩანს, რომ პროპაგანდა მართლაც უფრო ეფექტურია, ვიდრე თუნდაც ეს საიტი. თუნდაც იმით თუ რამდენ ადამიანს წვდება ეს, ხო? სად არის ესე თქვათ გამოსავალი, რა იყო პასუხი ამ დილემის გადაჭრაზე, ესე თქვათ, სად შეიძლება пасухи დამოკიდებული არის იმაზე, რომ მელ ეტაპზეა პრობლემა. წინა როდესაც პრობლემა არ არის ძალიან აქტუალური, ისე როგორც არის უკრაინაში მომდინარე სამხედრო მოქმედება. შესაბამისად, ისე როგორც რუსეთი, უკრაინაც, მე როგორც ფიქრობ, ეს არის საინფორმაციო, ისინი ჩაერთვნენ საინფორმაციო ომში, რეალურად, რომელშიც შესაძლებელია განათლებას და ვთქვათ რაღაცა უფრო გრძელვადიანი მოქმედების ხერხებს უკვე აზრი არ აქვს. მაგრამ რაც შეეხება ბრუნდებით უკან, კი ბატონო, დავასრულებ თუ შეიძლება, რაც შეეხება მაგალითად ბალტიისპირეთის ქვეყნებს, ისინი აი ესეთ მათთან ეს არის ცოტა უფრო ბრძელვადია, ცოტა უფრო შორს მოსალოდნელი საფრთხე, მაგალითად როგორც ჩვენთვის ცნობილია, აღმოსავლეთ ევროპის რამოდენიმე ქვეყანა შეიძლება და მათ უნდათ ერთიანი რუსულენოვანი არხის გაკეთება. ბალტიის ლიტვამ უკვე განაცხადა, რომ აკეთებს რუსულენოვან არხს. ანუ ისინი ეს არხი, მე ვფიქრობ, არ იქნება პროპაგანდისტული, რომ ეს პრობლემა მათ დაინახეს ძალიან სწრაფად, იგიდან გამომდინარე ხდება უკრაინაში. ყაზახეთში წავიკითხე ჩვენი კურსდამთავრებულების პოსტები, რომლებიც ამბობენ, რომ დიდი დებატები მიმდინარეობს და ეს ჩვენი კურსდამთავრებული ძალიან იცინოდნენ, რომ ამბობდა, რომ ადამიანები, რომლებმაც უზარმაზარი ფული გააკეთეს რუსეთის არხების შემოტანაზე, ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ რუსეთის არხების ტომა ყოფილიყო ძალიან დიდი და რეკლამა მოდის კარგად, კარგი ხარისხის გადაცემებია. ისინი ახლა გამოდიან და აცხადებენ საინფორმაციო საფრთხის შესახებ, რომელიც ყაზახეთს ემუქრება, იმიტომ რომ სრულიად მთელი საინფორმაციო ველი არის რუსული არხების კონტროლის ქვეშ და რომელ დროს ამოქმედდება ეს სატელევიზიო ბომბა, არავინ არ იცის. მე გახდით ჯავახეთში, შევხვდი ძალიან ჭკვიან ადამიანებს, ჟურნალისტებს,
აი სტატისტიკა ალბათ ამ შემთხვევაში დაუშვებელია, მაგრამ 7 ჟურნალისტიდან ერთმა თქვა, რომ უკრაინაზე ისაუბრა და ის ამბობდა, რომ ის გამოდიოდა რუსული პოზიციიდან. ფაქტობრივად ახმოვანებდა იმას, რაც მე მესმოდა, რაც გაგვიგია. ანუ 7-დან ერთმა ადამიანმა 100%-იანად დაიჯერა, რომ ერთი მხარე არის მართალი და მეორე არის არასწორი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენთანაც ეს საკითხი და გასული არ შეიძლება ჩვენ დავუთმოთ დიდი ნაწილი მოსახლეობის უსუნოვმა რანხებს. ჩვენ ამის რა თქმა უნდა მცდელობა არსებობს. ჩვენ გვაქვს გამოცდილება. საზოგადოებრივი ტელევიზია ცდილობდა, რომ გადაეთარგმნა საინფორმაციო საშუალებები, მაგრამ მე ვფიქრობ, ახლა უკვე ამ ეტაპზე ზუსტად ამ რეგიონზე მოგმორგებული კონტენტი არანაკლებ მნიშვნელოვანია. თუმცა გვაქვს რაღაც თვალსაზრისით გამოცდილება, როდესაც საქართველოს ხელისუფლებამ გადაწყვიტა საერთოდ არ ქონოდა ძდომა, ასე ვთქვათ, საქართველოს და მოსახლეობას რუსულენოვან არხებზე და ესეც პრინციპში შეფასდა, როგორც შეზღუდვა გარკვეულწილად უფლებების და ინფორმაციის თავისუფლების. გეთანხმები და ეს მაშინ შესაძლებელია, მაშინ ამას ამართლებდნენ იმის იქიდან გამომდინარე, რომ ომის პირობებში ვართ და ანუ გამართლება იყო, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ თიშად უკრაინამაც გამართო ეს არხები. მაგრამ ეხლა ჩვენ ეს არხები დაგვიგრუნდა და საკაბელო ტელევიზიაში არის და მე მაგის 100%-იანად შევეძინამდებოდი ამ არხების საკაბელო ტელევიზიის კონტენტიდან ამოღებას. მაგრამ პრობლემა ვერეთ უფრო დიდია ამ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, იქ მეტრულ არხებზე მაუწყებლებს რუსული მედია და შესაბამისად უბრალოდ გადართა. საკაბელო ტელევიზია მაინც უფრო შეზღუდულია, იმიტომ რომ შეზღუდული ძმა პეტრულ არხებზე და ამიტომ ეს ძალიან ციხავს თავდამენო, რა თქვენ მოიფიქრეთ და გადაიტანეთ საკაბელო, თქვენ ისე მეუბნებით, თვითონ მე მოვიფიქრე ყველაფერი და ასე რომ თავის დროზე მე ძალიან დიდი წინამდები ვიყავი ამის, მაგრამ რეალურად ნუ ეს რეალობიდან და გამოხვიდე, როდესაც დაინახა უზარმაზარ ბუკარს, რომელზეც მსოფლიოს ერთი მეექვსედი არის გამწვანებული და მწვანე არის თავის Freedom House-ში მწვანე არის არათავისუფალი ქვეყნის წევრი. და როდესაც დაინახა ამ უზარმაზარ ტერიტორიას და როდესაც გაიგე, რომ ამ ტერიტორიაზე ცხოვრები ადამიანების 3% მხოლოდ ცხოვრობს ნახევრად თავისუფალი მედიის პირობებში. ანუ კი არის ეს ორი ქვეყანა, საქართველო და მოლდოვა, მაგრამ ესე იგი რაოდენობრივად მოსახლეობა აღმოჩნდა, რომ არის 3% სრულად, ესე იგი დანარჩენი, არ ვიცი, რამდენი მილიონი არის გამწვანებული, ანუ აი ახლა ჩვენ სიმბოლიკაზე რომ გამოვიდეთ, გაშავებულია მათი მედია და შესაბამისად, როდესაც ესეთ პირობებში ცხოვრობ, როდესაც ისე ახლო ხარ და ამ კულტურის ნაწილი ხარ და ძალიან დიდი ესე იგი კავშირები გაქვს დატოვებული ამ ხალხთან, მაშინ უნდა ცოტა დაფიქრდე იმის შესახებ, თქვათ, როგორ რა ფორმით დაიცვა შენი საინფორმაციო ველი და დამჯერეთ ამ შემთხვევაში არც ცენზურას გულისხმობ, ამ შემთხვევაში მე გულისხმობ იმას, რომ ბევრად უფრო მეტი დრო უნდა დავხარჯოთ ჩვენი მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდებას. მაია, არ დავსვავ ბოლოსე კითხვას სამომავლო გეგმების დაკავების შესახებ. მე მგონი დრო არო, ასე ვთქვათ, ჩვენს ძალიან კომპეტენტურ და ძალიან განსაკუთრებულ აუდიტორიას მისცეთ საშუალებას ჩაერთოს, ესე ვთქვათ, ჩვენს დიალოგში, მაგრამ ერთი კითხვა მაინც მინდა დავსვა. რამდენიმე წლის წინ ხელ შოკოლადთან საუბრისას თქვი, რომ აი 20 წლის წინ, როდესაც ქმნიდით ჟურნალისტიკის სკოლას, როცა იყო ეს იდეა, მთავარი იყო, რომ შედეგმად რაღაცნაირი ტრადიცია ფაქტებზე დაფუძნებული მიუკერძოებელი მედის და ეს იყო მამოძრავებელი ინსპირაციული ძალა თქვენთვის. რა შეცვალა, თუ საერთოდ შეცვალა ჟურნალისტიკის სკოლამ საქართველოში, მედიაში? კარგი კითხვა, და ხა დონორების წარმომადგენლები გვესწრებენ და ძალიან რთულია პირდაპირი ლინკი, თუ ეს რა თქმა უნდა კარგი შესაძლებელია კვლევა კარგი შედეგი იყოს. ძალიან რთული პირდაპირი ლინკი გააკეთო იმასთან შედარებით, როგორ შეიცვალა 2000 წლის შემდეგ ჩვენი პრესა, რამდენად უფრო ძლიერია და თუნდაც რამდენად უფრო დიდი არის აღიარება ამ ფუნდამენტური ღირებულებების, მათი ცოდნა, რაც ამ პრესამ ამ შემოკვლევამას დაანახა, რომ რეალურად არ მიდიან ამის წინააღმდეგ. ძალიან ძნელია რომ განაცხადო თამამად, რომ ეს ჩვენ დიდი დაძილი, დიდი დამსახურება ამ ყველაფერს ჩვენს ყველასაც ჰქონდა, მაგრამ პრინციპში გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ აუდიტორიაში ხარ ადამიანები, რომ ჩვენივე სკოლის
კურს დამთავრებულები არიან, რომ ჩვენთან მუშაობენ როგორც პედაგოგები და რომ ეს არის მე არ შემეშინდა ცუდი სიტუაცია, მაგრამ რეალურად არის უძლიერესი ბირთვი ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების და ჩვენი ჟურნალისტიკის ჟურნალისტური საზოგადოების სწორედ ჩვენი კურს დამთავრებული, ამიტომ შეიძლება აი რაღაცნაირად აი ეს დავაკავშიროთ ის რაც გააკეთა სკოლამ და როგორ რამდენად უფრო ძლიერია თუნდაც ღირებულებრივად ჩვენი მედია დღევანდელ დღეს და ან ხარისხისთანაც გამომდინარე ძალიან ადვილია ამის თქმა, იმიტომ რომ როდესაც 94 წელს ჩავიფიქრე, 96-ში ჩავიფიქრე ეს სკოლა და მე რა პერიოდი გაჭირდა ამის მოფიქრებას, ძალიან დიდი პრობლემა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ აი ძალიან ელემენტარული პრობლემები იყო მედიაში, მაგალითად შეიძლება თუ არა მაგალითად საინფორმაცია ერთ წყაროზე და ნობიცირებულებები და სტანდარტების ცოდნა ძალიან აღრო. შეიძლება მაგალითად იყოს თუ არა გამუდმებით ამბობს ამას ხალხი, ამბობენ რომ ეხლა ის კი აი ეს ამბობენ რომ ამას ყოველზე ცინება და ამბობენ რომ აი ეს რაღაცა განსაკუთრებული ჟანრი ჟურნალისტიკა, ხო იმან თქვა, ამან თქვა, ან იმან თქვა კი არა იმ გენმა თუ საერთოდ არ არის ვალიციჟი, ხო? ესეთი იყო. შეიძლება მაგალითად დააკეთო ისეთი ძლიერი განცხადებები, რომ რომელი რაღაცა მინისტრამ მეორეს ვიღაცას თავი მოჭრა და ამას ეკცენ და აღწა და ცეკვა შეასრულა ამ თავის გარშემო. შეიძლება აი ესეთ ტიპის პრობლემებზე დღევანდელ დღეს ნამდვილად არეგოთ ლაპარაკი, ხო? შეიძლება ჩვენ ვიდაოთ როგორი ხარისხის ჟურნალისტიკა ქართული, მაგრამ მაშინ ესე ძალიან კარგად გვახსოვს რა პრობლემები იყო და რომ ჟურნალისტებს კლავდნენ, რომ ცილის წამებისთვის მათ ესე იგი ციხით ემუქრებოდნენ, სასამართლოდ ემუქრებოდნენ. ეს ის პერიოდია, მე ვფიქრობ, რომ მას მე შემდეგ ცვლილება ნამდვილად თვალნაკლებია. ძალიან ჩვენ რომ მეტი გვინდა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ღია ასე თქვა ჩვენი სტუმარი თქვენთვისაც, თუ გაქვთ შეკითხვები ან კომენტარებისთვის. ან კომენტარებისთვის ძალიან საინტერესო იქნება და შეიძლება მე მაინტერესებს თქვათ ისო პრევას რო დაუნდე ამკლევის შედეგად შეიძლება თქვათ რაღაც გამოჩნდა რაც ეცინა უნდა გავცელებო თეორიას, მაგრამ თუ გამოჩნდა რაღაც ისეთი რაც ეცინა უნდა თქვენ საკუთარ გამჭდა ჩამოყალიბების შეხედულებას ან სტერეოტიპს მედიის, ქართული მედიის შესახებ. საკუთარ თავთან წინააღმდეგობა თუ დაინახეთ უკვე კვლევის საკუთარ შეხედულებებთან. ნამდვილად მე ველოდებოდი ბევრად უფრო კვახეტონს და ბევრად უფრო მინდა აი ვისაგან შეკითხვით და გაგაცნოთ ანანო ბოჭორიშვილი, რომელიც იღებდა აი ამ ესე იგი მასალების მოგროვებაში და ანალიზში მონაწილეობას, ჩვენ ველოდებოდით ბევრად უფრო დრამატულ განსხვავებას, მაგალითად პრო სახელისუფლებო და თქვათ დამოუკიდებელ და პრო ოპოზიციურ, მაგალითად აი მეცხრე არხს შორის ძალიან დიდ განსხვავებას ველოდებოდით და სწორედ რიტორიკაში. განსხვავება იყო იმაში, რომ ესე იგი სულ რაღაც 6 თვის დაარსებულ მარხმა ლაპარაკია მეცხრე არხზე, ესე იგი დაახლოებით 10-ჯერ მეტ ესე იმაში ნიუსში გააშუქა ეს თემა ვიდრე რუსთავი ორმა. ანუ განსხვავება იყო ეს, რომ ერთ ჩანდა რომ მიჩქმალა ეს თემა და მეორემ ბევრად უფრო წამოწია, მაგრამ აი რაც შეეხება პირდაპირი გალაშქრება ჟურნალისტური ღირებულებების, მე ველოდებოდი რომ რუსთავი ამას აკეთებდა, მაგრამ ეს ესე არ მოხდა. ანუ ჩემთვის, ჩემ თავში, ჩემთვის პრინციპში მოულოდნელი იყო, რომ ეს ესე მოხდებოდა და გამეხარდა რაღაცა გიმალოთ და ეს პრინციპში საინტერესო კვლევა ეხლა სწორედ გავაგზავნე ესეთი ჟურნალია, ჟურნალისტური კვლევები და აი რამოდენიმე სტატიას ვაპირებ სწორედ აი ამ კვლევიდან გამომდინარე და მაინტერესებს როგორი რეაქცია იქნება მინდა კონფერენციაზე წარმოვადგინო და როგორი რეაქცია იქნება. მე ვფიქრობ, რომ ასეთივე ტენდენციებს და ესეთივე კვლევებს უკვე დასავლურ მედიაშიც დაინახავენ. ესეთი პირდაპირი გალაშქრება, სოციალური მოძრაობები, აი სწორედ ამ დისკუსიაზე იყო შედგა სწორედ დისერტაციის დაცვაზე და თქვით, რომ სოციალური მოძრაობა და აქტივიზმი იმდენად შემოვიდა მეინსტრიმში და იმდენად არის ჩვენი მე უკვე ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი და ეს თეორიები შექმნილი 1980 წელს, 89 წელს
машин медиат და სოციალური მოძრაობაც განსხვავებული. ეხა საზოგადოება სხვანაირია, ამიტომ დამოკიდებულება სოციალური მოძრაობების მიმართ მე ვფიქრობ რომ შეიძლება და ამას უფრო და უფრო მეტი კვლევა აჩვენებს. მე ესე მგონი. ძველი პასპორტი მე მიყვარდა. შეიძლება მარტო საინტერესო კვლევისთვის ეს დავაზუსტო და პროცესდება ფოლკსტელევიზიო მედიას დარაბეჭდი. აა, ორი. ჩვენც იგივე მაგავანაზე დავამთავრებს. რუსთავი 2:09 არხი კავკასია 24 საათი ალია რეზონანს. და ჩვენი შეკითხვა შეიძლება ის ვიკრობა გადააღწევთ. ნამდვილად რეალისტურად გეჩვენებათ თქვათ იგივე სცენარი საქართველოს არქიტექტურის უსულებელი არხის გასწრას, როგორც სარედაქციო პოლიტიკის შეცვლას გაგონებია საშუალებას. აქ იყოს საუბარი თქვათ ხელისუფლების მხრიდანზე ძოლაზე, რომ გარკვეულწილად ცენტრის ბუნება შეიცვალა და ამას უფრო ახორციელებს თეორიის არამედ საქართველოს და მისაკუთრეები. თუ მოხდება თქვათ საკუთრებაში გარკვეული ცვლილებები და ეს მიგულიანი თქვათ ანუსეთში გარკვეულ ბიზნესთან, ან საქართველოში ზოგ ბიზნესთან, რომელიც უფრო პოლიტიკურ კონიუნქტურას ითვალისწინებს, რამდენად რეალისტურად გეჩვენებათ ცვლილებები ზოგადად ეცით ამე როგორც აღმოვაჩინე თავი იდეალისტი მეგონა ყოველთვის და ამოშთა ძალიან პრაგმატული და ესე იგი ცოტათი ცინიკური ადამიანიც ვარ და ყოველთვის მხედავ რომ როგორი მთავრობაც არ უნდა იყოს ყოველთვის აუცილებლად ეცდება რაღაცნაირად განსაკუთრებით ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველოს ეცდება რომ დაუმეგობრდეთ ეს მეპატრონეებს და რეალურად ისეთი ინფორმაცია მიიღოს კარგი ვარიანტია, ასე ვთქვათ. კარგი ვარიანტი არის და ცუდი ვარიანტი არის ის, რაც მაგალითად მაშინ ხდებოდა, როდესაც სკოლა დაიწყებდა, პირდაპირ ან ვიღაცის ესე იგი მოკლა ან დაპატიმება ციხეში, ხო, ერთი და იგივეა დაპატიმება ციხეში გაშვება, რა თქმა უნდა. ან რაღაცა ისეთი, ან დახურვა ან შევარდა. ერთ-ერთი ინტერვიუს მონაწილე ამბობს, რომ დღევანდელ დღესო არავინ არ გვევარდებოდა ოფისის კარებს არ გულზო და კარგად აღწერა ეს ძველი ისტორიები, შემოვარდნები, ესე იგი გაკავებები და ასე ის რა ხდება. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სულ სხვა ესე იგი мотиваცია ან ატიტუდები არის ესე იგი სახელმწიფოს მართველ ძალასა და ამიტომ ველოდები ყველანაირ, მაგრამ მე მეორეს მხრივ ხედავ, რომ ჟურნალისტები ბევრად უფრო ძლიერები არიან და ბევრად უფრო გაბედულები. საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს ესე იგი პლურალისტური გარემო. პლურალისტური გარემო ნიშნავს, რომ სუსტად აი შესაძლებელია კონკრეტული ერთი ერთი არ ყავს BBC რომელსაც ესე იგი ერთს დავენდობით და ყველაფერს იმაში დავინახავთ, მაგრამ ისე გვიწევს არხიდან არხზე გადახტომა, გადმოხტომა, მაგრამ ეს პლურალიზმი არსებობს, ანუ ერთ ჟურნალისტს ერთ ტელევიზიიდან რომ გამოუშვებენ, ის აუცილებლად წავა მეორე ტელევიზიაში, საბედნიეროდ. ამიტომ დიდ საფრთხეს და იმის რომ მოხდება სული გაკონტროლება და დაბრუნება ჩვენ გამწვანების საფრთხეს მოკლედ ვერ ხედავ საქართველოში. პროგრესულ პროპაგანდის საფრთხეს რეალურად ხედავ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძლიერი და ძალიან უბრალოდ დამანახეს მე ვერ ხედავდი, მაგრამ თელმა ამ კონფერენციის ყველა მონაწილემ დამანახა, რომ ძალიან რეალურია საფრთხე, იმიტომ რომ ენის ერთიანობა, კულტურულ ერთიანობას გულისხმობს, ეს არხები ელაპარაკებიან თავიანთ ენაზე, პირდაპირ და გადატანით მნიშვნელობით ეროვნულ უმცირესობებს და რეალურად შესაძლებელია დაიჯერო ისეთი რამ, რომ ესე უკრაინა დაესხა თავისი აღმოსავლეთ ტერიტორიას, დაბომბვა და გააუბედურა და შესაბამისად აი რუსების ყველა მოქმედება იყო მხოლოდ და მხოლოდ პასუხი. ეხლა მეინტერესებს აი საუბრობთ რუსული პროპაგანდა და როგორ დაუპირისპირდეთ რუსულ პროპაგანდას. შემინარია საკოლია ძალიან მეინტერესებს ნიუსი და დამწრე საზოგადოებას. აი რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის მაინც? აი იყო მცდელობა იმოთ ახსენა პიკის მეშვეობით ძიგანთავობას ხომდა ამის მცდელობა მე მგონი ძალიან წარმატებული არ ყოფილა საბოლოოდ. რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? აი რუსულენოვანი არხი, ტელევიზია, გადაცემები. მე მგონი ჩვენ მინდა პიკი, ოღონ სხვანაირი პიკი. ერთი წარმოდგენა პიკის, გახსოვთ როგორ მოხდა, წარდგენა საზოგადოებრივ არის, აი ჩვენ პიკით უნდა გარე აუდიტორიას დავანახოთ იმის შესახებ, რა ხდება საქართველოში. ანუ რაღაცნაირი ცოტათი პროპაგანდისტური იდეა ჩაიდო, ამ შემთხვევაში ეს არხი ესე წარმოადგენს.
ხო არა, რუსულ ენომა საქართველოზე რო არის ეს არხი ორიენტირებული, ამ ეს არ ყოფილა გაცხადებული და მე ეჯობა, რომ ასე არ ყოფილა პრინციპში. ეს არხი არაშუქებდა მაგალითად აზერბაიჯანული აზერბაიჯანული დიასპორის კონტინგენტის ან სომხურის პრობლემებს და ზუსტად მე და რიტა ახმედიანი საუბრობდით, რომ თუ რა თქმა უნდა, თუ კი არა აუცილებლად ჩავთვით აფხაზეთ და ოსეთ საქართველოს ტერიტორიაზე, ამას ჩვენ ვთვლით, მაშინ გამოდის, რომ არა ქართულენოვანი მოსახლეობა საქართველოში, დე იურე საქართველოში 35%-ამდე არის. ეგ მაინტერესებდა ზუსტად მეკითხა, რომ აი რა აპირე, აი რა რა გინდა, რომ შეცვალო, რა გინდა, რომ დაალეხო შენ კოლეგებთან ერთად დღეს ჟურნალისტიკის კოლეჯში, რომელიც მართლაზე კარგად დაიწყო და ბევრს არ ამარტო ამერიკის თაობის სხვა თაობების და შესაძლებელია ჩვენ ვაქვს ხებზე მეტად არის კლევები და შეიძლება კლევები არის რაღაცნაირი კარგი საშუალება იმისთვის რომ უფრო თამამად ვილაპარაკოთ მაგალითად იმ პროცესებზე და არ იყოს ესა ჩემი შეფასებით ქართულ მედიაში აი სოლიდარობა ძალიან ძლიერი ან მისი შეფასებები ეს შეფასებები რო არ იყოს აქამდე როგორ იყო ეს ყველა ესე იგი ყველა ინდექსი ყველა მოდის ინტერვიუს აკეთებს პატარა ფოკუს გრუპს მე რეაგირებ ჩვენ ადამიანებს შეფასებებს აკეთებენ და ამის საფუძველზე მე ვფიქრობ რომ კლევებს შეგვიძლია ჩვენ ძალიან ესე იგი გავაძლიერეთ კლევითი მიმართულება და ეს არის ძალიან არსებობს ამგვარი კლევაზე რომ რაღაცა თეორიული ეს წიაღსვლები, ეს არის ძალიან პრაქტიკული მოდელირება რეალობის და ესე იგი ანალიზი და მოდელირება რეალობის, აი ეს არის კლევა ფაქტობრივად, მე არც არაფერი არ მეც რაღაც მეგონა რომ აი კლევები რაღაცა რაღაც ესე იგი ხო არა ეს არის ძალიან ესე იგი food for thought ეს არის აი დაწყოთ აი ამ frontline-ის ესე იგი ერთ-ერთი მიმართულება არის მისცე ადამიანის ფაქტები ანალიზისთვის და ტრენდებისთვის აი ამ კლევებით. მე მგონი ეს შეგვიძლია რომ გავაკეთოთ და დავაინტერესოთ სტუდენტები რომ მათ ხომ მას ჩვენ სამი ადამიანის კლევა არაფერს განსაკუთრებულს არ შეცვლის, მაგრამ თუ ამაში ჩაერთო მთელი ჩვენი სტუდენტობა, აი ამ და როგორ ჩავთეთ და ნინო რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობდა და თეო ქართარაძე ძალიან დაგვეხმარნენ სამივეს. ხო, იმიტომ ძალიან იყო იქიდან აკეთება, მაგრამ რეალურად აი ეს რესურსი გახსოვთ ალბათ როგორია დასავლური ჟურნალისტიკა ნიუსიც კი არ გავა იმის გარეშე, რომ რაღაც კვლევა არ ამოგიგდო და არ გითხრა, რომ აი მე ჩემი საბუთი არის ეს, ამას იმიტომ ვაცხადებ, რომ აი ამ კვლევამ ასე განაცხადო. ჩვენ სამწუხაროდ არ აგვაქვს ამის საშუალება, იმიტომ ჟურნალისტიკასაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან გამდიდებს კვლევების რაღაც. აი ეს შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. და არ ვიცი, მორალურად გავაძლიერებთ. ესე იგი ჩვენი საყვარელი დაწესებულება. და სხვათა შორის დიდი იმედები გვაქვს ალბათონ ახალ დეკანთან დაკავშირებით, რომელიც არის hardcore journalist, რომელიც სწორედ არის ჩვენი სკოლის ფილოსოფია, hardcore journalist. ახალ დეკანს როგორ იმედები აქვს თქვენი და მივედი რომ იცოდეთ კიდე. Зогоден русу пропаганда, и не один пропаганда, и царом, да ме призвичу,
აფუძვით სახელმწიფო დეპარტამენტს ისე შეჭაქოლა სამოცოლური კანონის გამოყენება იმისთვის რომ რაღაცა ფორმი დაუკავშირდეს დაუპირისპირდეს მსუბუქებას. ეხლა სახელმწიფო დეპარტამენტს რომ გამოყენება თანხი თუ რაღაცა პროდუქტი დაფინანსდება. პლატფორმა მე შეიძლება ჩვენ არ დავიწყოთ პროპაგანდა, მაგრამ პროპაგანდის რაღაცა შეიძლება მაინც იყოს. ეს შეიძლება რაღაცა უნდა რაღაცა გადაწყვეტილებას აქვს. იკის შემთხვევაში მე მაინც სწორედ პროგრამის სატელეკოეს ცუდი მაგალითი. განსაკუთრებით იკმა საკმაოდ მოკლე დროში იმხელა ცნობადობა შეიძინა, რომ რუსეთის პრეზიდენტმა კი, ვაშინგტონში პრეზიდენტ ვლადიმირი საჭიროდ ჩათვლა იკის მიწევა ინტერვიუზე, რომელშიც იკის გარდა მერჩეთის ცნობადობის გარდა მონაწილეობდა ხომის რომელიც საკუთარ ცნობილი და ამცოდა რა შეკუდე კრემლის თავისი პროპაგანდისტი და ეს ამდენად ცნობადი იყო. რა თქმა უნდა, იქ შეიძლება ვიდეოთი იმას რა შეიძლება იქნება უფრო უკეთ რა შეიძლება და თქვა კანტინი ქვეყნის პარტია. ამიტომ ყველაფერი უკეთ იმდროინდელ ეს დღესაც უკეთ ასე შევხედავ ჩვენს ინტერვიუსაც, რომ ყველაფერი უკეთ ის რომ ისაც უკეთ ის საერთოდ დაგვახურა. მომატებინე ეს რაღაცა დეტალებიც. მე მგონი ხომ შეიძლება მე არასდროს დავაჭერი აზრი, მე ამ საწო პიკი იყო ცუნტი. მე იმის თქმა მინდოდა რომ მისი წარდგენა და მისი მისია, მე ვფიქრობ, დღემდე საუბრის კონტექსტში სხვანაირად დაიგეგმა. ფაქტიურად პიკი ისეთნაირად წარადგინეს, როგორც თქვა აი ეს უკრაინული ვიდეო, რომ ეს იყო სხვაზე, სხვის გასანეიტრალებლად, ანუ სხვა აუდიტორიაზე მიმართული ქვეყნის გარე აუდიტორიაზე მიმართული, რომელიც შეიძლება ჩათვალდეს სწორი პოლიტიკა აწარმოო, ესე იგი ფაქტიურად საინფორმაციო შენგან სხვა მხარეს გადაიტანო, მაგრამ მე მამობრო პიკი არასრულებდა იმ ამოცანას, რომელზეც ახლა კონკრეტულად ლაბარობ ჩვენივე მოსახლეობის დაცვას პროპაგანდისტული და შეიძლება მას უფრო მეტი გაეკეთებინა, სწორედ შიდა, როდესაც სხვა აუდიტორიაზე მუშაობ შენი საინფორმაციო სხვანაირია. არსებობდა მოლოდინი პიკის მიმართ, რომ ის უფრო ცლად გააქცევებდა ქვეყანაში მიმდინარე სელექტიურია ფაქტურად შენი კონტენტი. ანუ ყველაფერს ის იმას არჩევ, რაც უფრო ეფექტურად და საინტერესოდ გაჟღერდება ჩრდილოკავკასიაში თუ რუსეთში. ამ დროს შენივე მოსახლეობას აქვს მოლოდინი, რომ რუსეთი რომ პიკი კარგად აშუქებს იმას, რაც ქვეყნის შიგნით ხდება. როდესაც CNN International-ს უყურებდა CNN Locals, ორი სხვადასხვა ტელევიზია. ფაქტიურად პიკი ამ შემთხვევაში იყო PIC International და არ იყო PIC Local. რაც ამ შემთხვევაში ჩვენ ეხლა ამ ეტაპზე გვჭირდება 100%-იანად PIC Local და შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, რომ PIC International-იც გავაკეთოთ, მაგრამ ესეც ორი იარსებებს, ასე თქვა, დაბალანსდება და მას არ ქონდა ქართული საზოგადოების დიდი მხარდაჭერა, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება ღელავდა იმაზე, რომ საქართველოში არსებული პროცესები არ არის ისეთნაირად წარმოდგენილი, და როდესაც სხვაზე აკეთებ, მაგალითად არ მახსოვს მე რადიო თავისუფლებაზე მომესმინოს წვავე, ესე იგი პოლემიკა იმის შესახებ იმ დროს, როდესაც სოფელში ვისმენდი, კარგად იჭერდა ჩვენ გული ის მაღალმთიან სოფელში, რო ჩავდოდი პირველი მაგას მაგედები რადიო თავისუფლებას, თან არ მახსოვს ღრმა ანალიზი ამერიკაში მიმდინარე პროცესების, თქვათ ან ევროპაში მიმდინარე პროცესების წვავე ანალიზი, რო აი ეს არის ჩვენი პრობლემა, ჩვენ ამას უნდა. არა, ის იყო სრულიად სხვა. ისინი ლაპარაკობდნენ საბჭოთა კავშირში არსებულ პრობლემებზე, ხო? და შე ამიტომაც სწორედ მათ საერთოდ ვერ ისმენდნენ, მე მგონი ამერიკის ხმას არც ჰქონდა უფლება, რომ ემაუწყებლა თავისივე ტერიტორიაზე. გასაგები იყო, რომ ემაუწყებდნენ, მაგრამ შეიძლება ამერიკელ მოსახლეობას გასცენოდა ესეთი, რომ ცალმხრივია, ეს თქვათ ამერიკის ხმა ან რადიო თავისუფლება. ჩვენ ვისაუბრეთ აქ რუსული არხების შესახებ და რუსული არხების შესახებ უნდა მხარი დაუჭიროთ თუ არა რუსული არხების დახურვას და შემდეგში. მე შეიძლება ვიფიქროთ, ბევატოშე რუსული არხების მომწონობა სიტყვის თავისუფლების არსთან საერთოდ. მე ამის მიზანი რა კონტრიბუცია შეაქვს რუსულ არხს საერთოდ რა კავშირი აქვს სიტყვის თავისუფლებასთან. აგრეთვე მე ლიტვის მაგალითი, უკრაინას სამომგომარებაში შეიძლება ლიტვა რომელსაც ასევე აქვს რუსული არხების, თუმცა რატო გონია ჩვენ რომ ლიტვას უფრო ცუდა დესმის მაგალითად რა არის სიტყვის თავისუფლების ძრჩვე. და ზოგადად ის და შეიძლება ეს ან სტანდარტებზე ლაპარაკობთ თამაში და ხანდახან მე ჩვენ ეს რაღაცონ ჩვენ გონია რომ სტანდარტის დავიცავთ ხოლმე იმ შემთხვევაში თუ გვიქნებით როგორ ვთქვა როგორი ესე იგი თუ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დავაფიქსირებთ ჩვენს
ჩვენს განწყობას არც მოვლენების მიმართ და ხოლმე ეს არის ერთადერთი შემთხვევა, როგორც შეიძლება როგორც როცი შეიძლება რომელიც სტანდარტს არ გააკეთოს. მაშინ სამგანად ამერიკაში არსებობს ეს ინდორსმენტი, როცა ნებისმიერი დიდი მედია საშუალება, ნებისმიერი მნიშვნელობა ჩვენს პირადი გამოცდას ასე ცოტა ხარს უჭერს ამაჩემს ამდან კიდეც. ამიტომ თუ კი თქვა დამკვიდრებული თავისუფალი მედიის ფერებში ეს პრაქტიკა არსებობს. ჩვენ რატო ვასაგებთ, რომ ჩვენ ვართ რაღაცა განსაკუთრებული? ინდორსმენტი აქვთ უფლება და თავისუფლება, მაგრამ ინდორსმენტი არნიშნავს, რომ ზუსტად ეგ კვლევაც გავაკეთეთ, ეს კი შევხედეთ ობამას და ინდორსმენტი რა არის? ინდორსმენტს რო აკეთებს, ინდორსმენტს როდესაც აკეთებს, ეს არნიშნავს, რომ მისი მთელი საინფორმაციო გაშუქება შეფარული, შეფერილია ემოციურად ამ ეს შეფარულობა ჩვენ რო ვიცით რა არის ინდორსმენტი. უბრალოდ აკეთე ლაპარაკი იმაზე რა. ასეც ამოსავალი ძეთი ნებისმიერ შემთხვევაში ჟურნალისტისთვის ეს არის ფაქტი. ამ ფაქტს მე როგორ ინტერპრეტაციას მივცემ? ეს უკვე ეხლა მე ესეთ ინტერპრეტაციას მივცემ, რომ მემარჯვენეს თუ მემარცხენეს, ეს არნიშნავს, რომ მე რომელიმე ჟურნალისტურ პრინციპს ვარღვევ და ეს არნიშნავს, რომ შეიძლება და მემარცხენის გამოსახედიდან ეს არის არასწორი და პირიქით, მაგრამ ამოსავალი ძეთი არის ფაქტი, ხო? ის ხო, მაგრამ მე დეფინიცია ძალიან მნიშვნელოვანია, ფაქტის ინტერპრეტაცია შენ ასეთ ფაქტის ინტერპრეტაცია გამოდინარი იქ და გამოდინარი როგორ სოფლებიობის ადამიანი ვარ და როგორ აღმოქავდა როგორ შედავ ამ როგორ ანალიზს გავუკეთებ ამ ფაქტს ანალიტიკურ გადაცემაში არის აბსოლუტურად შენი უფლება და როგორ წარმოაჩენ ამ ფაქტ ინტერპრეტირებულ ფაქტს თუ წარმოაჩენ მან უკვე შევდივართ ცოტა პრობლემას საინფორმაციო საშუალებებში, რაც ჩვენთან სამწუხაროდ ხდებოდა. თუმცა მე არაფერი არ მაქვს იმის საწინააღმდეგო, რომ გამოვიდეს უსთავიორი და გაუგეთოს ინდორსმენტი რომელიღაზე პოლიტიკურ ძალას, იგივე გააკეთოს მაესტრო, მაგრამ თუ კი დავინახავთ კვლევების საფუძველზე, არ დაგავიხდეთ ისე და არა შეფასების საფუძველზე, რომ ეს ამ ინდორსმენტის მიმართულებით ბაიაზი წავიდა მთელ, ანუ შეფერილობა და ესე იგი, მიკერძოებულობა არსებობდა იმ არხში, მაშინ ეს არხი ჩავთვალოთ, რომ არ შემოფარგლა მარტო ინდორსმენტი და ცოტა მეტიც გააკეთა. ამ ფაქტის გამო აღმოჩინეთ, თქვენ დადასაკვირად, რომ ეს ხალხი ისე აკეთებდა. არა, მე არ მაინტერესებს პოლიტიკურ სუბიექტებთან არხების მიერ პოლიტიკური სუბიექტების გაშვება. ანუ თქვათ პარტიების გაშვება, მე მაინტერესებს მხოლოდ აი ამ სოციალური მოძრაობის გაშუქება. როგორ ჟურნალისტურ აქტივისტს როგორ აშუქებს? ეს მაინდერს. თუმცა სხვა კვლევაში ჩვენ შევხედეთ, რომ ორმა გაზეთმა 24 საათმა და რეზონანსმა სხვანაირად წარმოაჩინეს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები და ეს ანუ არ შემოიფარგლეს ინდორსმენტით და ფაქტიურად ფაქტების თემების სელექციაში და მის დამუშავებაში რეალურად ჩანდა რომელ მხარეს იდგნენ. ეს იყო სხვა კვლევაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს კვლევები ამითაც არის მნიშვნელოვანი, რომ ალბათ დაგვანახოს კონკრეტულად იმპაქტების ინტერპრეტაცია რა ფენომენია. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, ზოგადად ჩემი აზრით, ეს ჩემი ნიკერძოება თქვენ აქვს. ხო, ნიკერძოება. აი, მაგრამ სულ გვიგინდებით ნეიტრალურობის თემას, რომელიც გარკვეულ იდეოლოგიას გამოხატავს ამერიკაში. არის, უბრალოდ ჩვენთან არის პრობლემა. პოლიტიკურს გამოხატავს. მაგალითად, თვალსაზრისი არ ეყოფა ფაქტს. ანუ ნიუსში ეს უკვე გამეჯური. ნიუსში რა თქმა უნდა შეჩერების დროს სუბიექტური მომენტი არის. რაზე ვაკეთებ ფაქტს? უბრალოდ ეს უკვე საინტერესო პოლიტიკის ნაწილი. ამიტომ იყო მნიშვნელოვანი მედია მესაკუთრების გამჯვარების კანონი, რომ მაყურებელს სწორად ის უკან რომელი პოლიტიკური ძალა და ასე მე თვითონ შეეწყო. გაეფილტრა. სასწაულს ძალიან ფაკუბადია თქვა და არის ეს მინისტრი მედია, მაგრამ ამბობს, რომ აზერბაიჯანის ოკუპირებულია რუსთავი და ჩამოსული არიან აქ და ბანკებში სესხსარაძლებენ ქართველებს. ეს არის რა თქმა უნდა მისი თვალსაზრისი, მაგრამ არ ეფუძნება ფაქტს, იმიტომ რომ თვალსაზრისის ფაქტის ინტერპრეტაცია უნდა მოვახდინოს. ანუ კლასიკური შემთხვევაში გამოგონებული რაღაც აი ჯონბას ხონდა ძალიან პარკი და მოსულა ჩრდილოატლანტიკურ საფრანგეთში ქართველებს ხონდა ჯერათ რაღაც მოგვედებული და ვიზა რეალური ფაქტია. ეს ჩვენი განაცხადიდანაც მოდის, ალბათ უფრო სერიოზული პრობლემაა ვიდრე ფაქტი, რომ ეს ეს ინტერესური გადარეგი რაღაცა ის ასაოდასავლის ვერსიის უფრო მეტად შეიძლება. მე ეს დავამატებდი, აი
როცა ლაპარაკობთ რუსთავი ორი არის კომპანია ყოველთვის თან სახელს უკვე იმოპირებს ფაქტად პროპოზიციული სარედაქციო პოლიტიკა მაგრამ მე მგონი სხვა მაგალითებიც არ უნდა გამოვტოთ რომ საქართველოში მდგომარეობს ყოველთვის პოლიტიკური ინტერესები უზრუნველყოფ და ესე იყო პატაკაციშვილის შემთხვევაში ესე იყო მეცხრეათის შემთხვევაში ეხა რუსთავიოსა რო ოპოზიციური პოზიცია და პრინციპში ის უზრუნველყოფს უფრო პლურალიზმს მეტი არის თვითმარი ბიზნესი, ანუ არის მან ბაზარზე დამოკიდებული და პოლიტიკური ინტერესები განსაზღვრავს პლურალისტურ გარემოს. ეს არის მოცემული. ძალიან დიდი მადლობა თქვენ კომენტარებისთვის და კითხვებისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ამ შეხვედრის, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. მაშინ როცა თქვენი ჟურნალისტიკის სკოლას ამოცანა იყო, რომ არ გვეჭორავა, რამეთ გვესწავლა როგორ ვილაპარაკოთ ფაქტებით და ეს იყო ერთი ნაბიჯით წინ წავიწით. ეხლა იმით რომ უკვე ვიწყებთ ფაქტების კვლევას, კიდევ ერთი ნაბიჯით, კოსის ხეში ესეთი განცდა მაქვს ამ შეხვედრით, რომ წავედით წინ და რაღაცნაირად ვხედავ სკოლის მომავალსაც. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს შეხვედრა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ რეფლექსიები სწორედ თქვენი სტუმრობით გაიხსნა. დიდი მადლობა. გადავინაცვლეთ აუდიტორიაში და მოусმენ ესეი საინტერესო ადამიანებს თქვენ სერიაში და მადლობა კლუბს და მის მხარდამჭერებს, მათ შორის ამერიკის საელჩო სოროსის ფონდს, რომელიც ძალიან დიდი მხარდამჭერია და გარდა ამისა, მხარდამჭერებს იმით, რომ მოდიხართ ეგარის კლუბის კონფერენციაზე.